საქართველოს პარაოლიმპიური კომიტეტის ორგანიზებით ბათუმში ერთდღიანი ფესტივალი ჩატარდა. აჭარის დედაქალაქში სპორტსმენები ერთმანეთს სამსახეობაში ეჯიბრებოდნენ. ღონისძიება პარამშულდოსანთა ტურნირით დაიწყო. აბსოლუტურ პირველობაში გამარჯვება 458 ქულით გოდერძი ზაქარაია მოიგო. 18 წლამდე პარამშულდოსნებში კი საუკეთესო ნიკა ჭილაძე გახდა. ყო საჩვენებელი ტურნირი 2015 წლის ევროპის ჩემპიონატისთვის, სადაც უნდა ჩატარდეს ევროპის საერთაშორისო ტურნირი წოლჭიმში, სადაც ჩვენ ვაპირებთ მიიღოთ მონაწილეობა ჩვენი ქვეყნის სახელით. იმედი გვაქვს, რომ მიიღოთ წარმატებას და მოიპოვებთ ლიცენზიას რიოში. ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. კურიერი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება ნახვამდის.